საბჭოთა პერიოდში გენგეგმა იყო ძალიან კაცრად განსაზღვრული დოკუმენტი, ხშირად ვამბობთ ხოლმე პრესკრიფციული დოკუმენტი, რომელიც იყო საბჭოთა სოციალისტური სისტემის, ასე ვთქვათ, ნაყოფი და ის გენგეგმა შედგენილი იყო გეგმიური ეკონომიკის პირობებში. Ანუ იქ არ იყო არანაირი კერძო საკუთრების მომენტი გათვალისწინებული და თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის არანაირი პრინციპები. Ამიტომ დღეს გაჩენილი არის შეგრძნება, რომ მაშინ ყველაფერი წესრიგში იყო. Თუ ესე ვიწროთ, შევხედავთ, რომ ყველაფერი წესის მიხედვით ხდებოდა, კი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა ისეთივე ტიპის ძალიან მკაცრად, ძალიან დეტალურად განსაზღვრელ დოკუმენტზე უნდა ვიფიქროთ. ესეთი რაღაცა არ ხდება არსად თანამედროვე მსოფლიოში და საბჭოთა ტიპის ქალაგეგმარებამ, რაც მოგვიტანა, ყველამ კარგად ვიცი. ახლა გამოცხადებულია უკვე საკონკურსო ტენდერი, უკვე რამდენიმე ხანია. 1 აგვისტომდე არის, როგორც ვიცი, განაცხადების შეტანის ვადა. Და ჩემი ინფორმაციით უკვე რამდენიმე უცხოური, საკმაოდ კარგი და ცნობილი უცხოური კომპანიები, რომლებიც ქალაგეგმარებაში მუშაობენ, არიან დაინტერესებული. არ უნდა მოხდეს გაიგივება გენგეგმისა, როგორც უკვე ვთქვი, წარსული საბჭოთა პერიოდის გენგეგმასთან. არამედ უნდა შევხედოთ ამ დოკუმენტს ისე, როგორც ამას აკეთებენ დასავლეთში, კერძოდ ევროპაში. იმიტომ რომ ამერიკაში, როგორც წესი, არ არის ხოლმე ესეთი დიდი დოკუმენტები. იმიტომ რომ ამერიკაში ცოტა სხვა მდგომარეობა, სხვა ისტორიული განვითარება ჰქონდა ქალაგეგმარებას, ჩვენ აუცილებლად უნდა მოვახდინოთ ფოკუსირება, კონცენტრირება ევროპულ მოდელებზე. ხო, საქმე იმაშია, რომ არსებობს ევროპაში ძირითადად არსებობს ხოლმე ქალაქის, შეიძლება ამას სხვადასხვა სახელი ჰქონდეს, შეიძლება ამას გენგეგმას დავარქვათ, არ არის ამაში პრობლემა. Შეიძლება სხვა რაღაც დავარქვათ, შეიძლება დავარქვათ სტრატეგიული განვითარების დოკუმენტი, ან სივრცითი განვითარების ხედვა. სხვადასხვანაირი ტერმინი შეგვიძლია გამოვიყენოთ და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და სხვადასხვა ქალაქებში ამას სხვადასხვანაირი სახელი აქვს. მთავარი არის ის, რომ ქალაქს აუცილებლად უნდა ჰქონდეს დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც მოხდება მისი განვითარება. Და რა პრიორიტეტები უნდა გამოიყოს, თქვათ, იქნება ეს საბინაო საკითხები, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული, ეკოლოგიური და ასე შემდეგ. თბილისის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა არის კოეფიციენტის მომატების პრაქტიკა. ანუ, როდესაც კაორ კოეფიციენტს, რომელიც შენობის მასას განსაზღვრავს, მის მთლიან სამშენებლო ფართს განსაზღვრავს, რაც აისახება უმეტესად სიმაღლეში, სართულიანობაში, აი ამ კაორი კოეფიციენტის ოფიციალურად ყიდვის ნებართვა არის დღეს თბილისში, მოქმედებს, რომელიც 2007 წელს მიიღო საკრებულომ. Და ეს არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა ქალაქში და ეს პრაქტიკა აუცილებლად უნდა გაუქმდეს. როდესაც არის დადგენილი კოეფიციენტი ქალაქში, რომელიც განსაზღვრავს შენობის მთლიან მოცულობას და აქედან გამომდინარე მის სართულიანობას, კაერტ კოეფიციენტთან ერთად, ეს იმას ნიშნავს, რომ ის დამყარებულია რაღაც გაანგარიშებებზე, რომელიც ძალიან ბევრ ფაქტორს მოიცავს და აისახება როგორც განაშენიანების სიმჭიდროვეზე, კონკრეტულ ტერიტორიებზე მოსახლეობის რაოდენობით, რომელსაც უნდა ქონდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, როგორც მიწისქვეშა და საკანალიზაციო და წყალმომარაგებითი ინფრასტრუქტურა, მაგვის გატანა, ასევე მომატებული ტრანსპორტი, მომატებული მანქანა და სატრანსპორტო გამტარუნარიანობა.
ძალიან ბევრი ფაქტორი არის ამაში. Იერსახესთან ერთად, მითუმეტეს ქალაქის ცენტრში, როცა საქმე გვაქვს ისტორიულ უბნებთან. Და ყველაფერი ამის გათვალისწინებით არის შემუშავებული ამ კოეფიციენტების იდეა. Და რომელიც უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ დავიცოთ და გავუფრთხილდეთ ამ ყველაფერს და შენარჩუნებული იყოს ქალაქში ნორმალური ცხოვრების რიტმი და განვითარების ბალანსი. Და თუ კი ჩვენ მერე უშვებთ, რომ შეიძლება ფული გადაიხადო და მოგიმატონ, მაშინ გამოდის, რომ ვარღვევთ იმ ყველაფერს, რისი გაფრთხილებისთვისაც არის მოწოდებული ეს კოეფიციენტი და მას მაშინ აზრი ეკარგება. Არაფერი ამ ხრივ არ შეცვლილი. Არანაირი რეალური ნაბიჯი გარდა დაპირებებისა, რომ ეს ორი კოეფიციენტის გაყიდვა გაუქმდება, არანაირი რეალური ნაბიჯი ჯერჯერობით არ გადადგმულა. ქალაქმა აუცილებლად უნდა დაიცვას ბალანსი ინვესტორის ინტერესებს და დეველოპმენტის ინტერესებს და ქალაქისგან საზოგადოების ინტერესებს შორის. Თუ ჩვენ გავყვებით დეველოპერის და კერძო მენაშენის ინტერეს, რომ მისი თქვათ მოგება იყოს მაქსიმალური, ეს დაღუპავს ქალაქს. Და ამ მადას ჩვენ ვერასოდეს ვერ დავაკმაყოფილებთ. ამიტომ უნდა იყოს აუცილებლად ქალაქში და ქალაქის მართველობას უნდა ჰქონდეს შემუშავებული ხედვა, სად არის ეს ბალანსი. ეს ბალანსი დღეს თბილისში არ არის. Და უნდა იყოს რაღაცა ზღვარი, რომლის ზემოთაც უნდა ითქვას, რომ ამის იქით არ შეიძლება, იმიტომ რომ მერე უკვე ძალიან ბევრი რაღაცები ზიანდება, რაც მერე ასევე გავლენას ახდენს ქალაქის ეკონომიკურ მდგრადობაზე. იმიტომ რომ ზიანდება, ვთქვათ, იერსახე, ამის გამო ხდება ვარდნა ფასების უძრავქონებაზე, იკარგება მიმზიდველობა კონკრეტული უბნების, იმიტომ რომ გადატვირთულია, იმიტომ რომ უკვე დაბინძურებულია, იმიტომ რომ საცობებია და ასე შემდეგ. ამიტომ ხედვა არის აუცილებელი, უფრო გრძელვადიანი და არა მოკლევადიანი, იმიტომ რომ ესეთი, ვთქვათ, მაქსიმალური და უსაზღვრო ხელშეწყობა, ვთქვათ, კერძო მენაშენის გრძელვადიან მასშტაბში ეკონომიკურადაც ძალიან ნეგატიურად დაისახება ქალაქზე. ისტორიულ უბნებში, რაც თბილისის ფაქტიურად მთელი ცენტრალური ნაწილია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს საგადასახადო შეღავათები, რომ შევეცადოთ ინვესტორს, მივცეთ იმის საშუალება, თუ კი ექნება საგადასახადო შეღავათები, სხვადასხვა მექანიზმები არის ამისი, შეამციროს, თქვა, თავისი ხარჯები და ამის მეშვეობით გადარჩება ძალიან ბევრი ისტორიული შენობა დანგრევას. შენარჩუნდება ისტორიული ქსოვილი უბნების და ექნება დაინტერესება კერძო ინვესტორსაც, რომ თქვა, შენობა კი არ დაანგრიოს და აშენოს იმაზე სამჯერ მაღალი, არამედ თქვა, მოახდინოს მისი რენოვაცია, რესტავრაცია. დღეს თბილისში გამწვანებული ტერიტორიები ეწირება მშენებლობებს. Და თითქოს იმოსაზრებით, რომ საჭირო არის ქალაქში ინვესტიცია. ნებისმიერ ქალაქში ყველაზე მაღალი ფასები უძრავი ქონების არის გამწვანებული ტერიტორიების უშუალო სიახლოვეს. მაგალითად, ნიუ-იორკში, აი ახლა რასაც ხედავთ ჩვენ, ცენტრალ პარკის პირდაპირ მომიჯნავე ქუჩებზე უძრავი ქონების ფასები არის ყველაზე მაღალი. და ეს ესეა ყველა ქალაქში. მარტო იმიტომ, რომ ახლოს გაქვს და პირდაპირ უყურებ პარკს და რეკრეაციულ ზონას. რამდენიმე წლის წინ
New York-ში ჩატარდა ესეთი გამოკვლევა, დაუშვათ რა შემოსავალს მიიღებდა ქალაქი, რომ თეორიულად ვთქვათ გაეყიდა ცენტრალური პარკის ტერიტორია მთლიანად კერძო მენაშენეებზე და დეველოპერებზე. ძალიან მარტივი გაანგარიშებით, ну Манჰეტენი არის სოფლიოში ყველაზე ძვირი ადგილი უძრავი ქონების და მიწის ფასით. Და ძალიან მარტივად დაითვალეს, რომ ეს კვლევა ჩატარდა თუ არ ვთქვი 2011 წელს. გამოვიდა, რომ ფინანსურად მოგება იქნებოდა 4-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე იმ წელს იყო მთელი ამერიკის თავდაცვის ბიუჯეტი. ეს იყო ну რაღაც ასტრონომიული თანხა. Და რატო არ ხდება ეს? Გარდა იმისა, რა თქმა უნდა, რომ ადამიანებს ჭირდება პარკი და წვანე, სიმწვანე. Სუფთა ეკონომიკური და ფინანსური თვალსაზრისით თუ მიუდგებით, გამოირკვა, რომ იმ ზარალს, რასაც ქალაქი ნახავდა ცენტრალური პარკის დაკარგვით, რადგან მის მიმდებარე და მის ირგვლი უძრავი ქონების ფასები დაეცემოდა, რადგან აქ პარკი აღარ არის. აი ეს ზარალი იყო დაახლოებით 10-ჯერ თუ 12-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე ის შემოსავალი, რასაც ქალაქი მიიღებდა ამ ტერიტორიის მთლიანად გაყიდვით. Არის ეხლა ბევრი კამათი იმის შესახებ, რა უნდა უყოთ იმ გზას, რომელიც დაზიანდა და დაინგრა. როდესაც ვლაპარაკობთ, რომ გზა არის საჭირო, თუ ამას მიუდგებით წმინდა სატრანსპორტო თვალსაზრისით, შეიძლება ვთქვათ, რომ კი ამ გზის საშუალებით ბევრად უფრო სწრაფად მოხვდებით გმირთან მოედნიდან ვაკესაბურთალოზე. Და აღარ მოგვიწევს გადატვირთულ ჭავჭავაძეზე ან პეკინის გამზირზე გავლა. Და თუ ასე ვთქვათ, წუთებით შევხედავთ, რა თქმა უნდა, კი უფრო ჩქარა ხვდები ერთი წერტილიდან მეორე წერტილში. მაგრამ არ შეიძლება მარტო ეს იყოს კრიტერიუმი იმისა, იმის შესაფასებლად უნდა გაკეთდეს კონკრეტულად რაიმე ადგილზე ახალი გზა თუ არა. იმიტომ რომ ტრანსპორტი და გადაადგილება წუთების განმავლობაში ერთი ფაქტორია, მაგრამ როდესაც ამხელა გზა შენდება ქალაქში, ეს არის მთლიანად ურბანული მასშტაბის გადაწყვეტილება. და ის ეფექტს ახდენს არა მარტო ტრანსპორტზე, არამედ სხვა ქალაქის ცხოვრების ძალიან ბევრ ასპექტზე. ამას ასე ვთქვათ, ჯაჭური რეაქცია მოაქვს ხოლმე საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე ამ ასეთი პროექტების ირგვლივ. არ უნდა ხდებოდეს მხოლოდ ისე, რომ ქალაქის მეთაურებმა, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობამ თქვას, რომ გადაწყვიტოს, რომ ეხლა ჩვენ ეს ჭირდება და მოიწვიოს მარტო გზის სპეციალისტები და დაადგინონ, რომ კი უფრო ჩქარა მიხვალ ა წერტილიდან ბ წერტილში. ასევე შეიძლება ძალიან კარგი კომპრომისის მოძებნა ვთქვათ, სატრანსპორტო გადაადგილების და რეკრეაციული ზონის ერთმანეთში, ასე ვთქვათ, შეთანხმებით. მაგალითად, არ არის აუცილებელი, როდესაც ტრანსპორტზე და გადაადგილებაზე ვლაპარაკობ თბილისში, დღეს სულ ფიქრობთ მხოლოდ კერძო ავტომობილის თვალსაზრისიდან. გადაადგილება შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც. Და ძალიან ეკოლოგიურად სუფთა გადაწყვეტის მოძებნა შეიძლება, დაუშვათ თუ ამ ტერიტორიაზე იქნება ერთი დიდი პარკი და ამ პარკში გაივლის, დაუშვათ გმირთან მოედნიდან ვაკესაბურთალომდე ტრამვაი. Და შეიძლება კონდეს პარკში, ვთქვათ, ერთ ორ ადგილას გაჩერება, ძალიან მოსახერხებელი იქნება მოსახლეობისთვის პარკში მისვლაც.
tramvai იქნებოდა შედარებით უხმაურო ტრანსპორტი, რომელიც თქვა ნელი ტემპით გაივლიდა ამ ტერიტორიაზე და პარკში. Da, halt se kneba, ce s-a zlebloba, mi s-a moedan ze, ise vake s-a butaloze, mohtes, talian, mokle droši. Amitoro, arari s-au ucilebeli, holot, mi-i picrot, kada adgilebazem, holot, automobili, scutri, timitomro. Snobili, au cu talian, didihanian, tam soplioșiro, automobile, bistu, comporti, șekna, aricueus, s-a transporto, cantuitvas. Rats upro komfortuli pirobebi aqs automobils automobili upro mravldeba es ara arexeba marto automobils nebismieri rame rasats aqs kargi naqopieri niadagi gasamravleblat is mravldeba da igive automobilebi shemtkhovashits es ari tsakhaliseba automobilit mozraobis da tu gvina ro gantvirtot automobilebisgan khalaki da satsobebisgan unda moxtes tsakhaliseba საზოგადოებრივი ტრანსპორტის და წახალისება იმისი, რომ კერძო ავტომობილით აღარ იმოძრაო და იმოძრაო ფეხით და ავტოტრანსპორტით. აიხლა სულ ამას წინათ ნიუ-იორკის მერის ქალაქგეგმარების დეპარტამენტში ვმუშაობდი. Კვლევაზე, პროექტი კვლევა, რომელიც ეხებოდა ცენტრალურ პარკზე დაცემულ ჩრდილებს. ცენტრალური პარკის სამხრეთ ნაწილში ხორციელდება რამდენიმე ძალიან მაღალი ცათამბჯენის მშენებლობა. დაახლოებით 7-დან 10-მდე პროექტი არის დამტკიცებული და მიმდინარე. Ეს ცათამბჯენები არის ძალიან მაღალი, ახლობით 90-95 სართულიანი, როგი ცოტა ნაკლები და 80 სართული. Და ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია მოსახლეობის, განსაკუთრებით მათი, ვინც ცენტრალური პარკის მიმდებარე ტერიტორიებზე ცხოვრობენ და ისინი, ვინც ცენტრალური პარკით ძალიან ხშირად სარგებლობენ. Ეს უკმაყოფილება გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ ეს ცათამბჯენები ძალიან გრძელ ჩრდილებს იწვევენ ცენტრალურ პარკში. ქალაქის ხელმძღვანელობა და ქალაქგეგმარების დეპარტამენტი ეხლა ფიქრობს, რითი შეიძლება ამის დაბალანსება. Და ხალხის მოთხოვნაც ის არის, რომ არავინ არ იძახის, რომ სასწრაფოდ შეაჩერეთ ეს მშენებლობა, იმიტომ რომ ყველას ესმის, რომ ეს ვეღარ მოხდება. Მაგრამ სამაგიეროდ მოსახლეობა და სამეზობლოები, რომელსაც ორგანიზებული ხასიათი აქვს და რეგისტრირებულები არიან, ისინი ითხოვენ, რომ სამაგიეროდ აი ამ დეველოპმენტებმა დააბალანსონ და გაანეიტრალონ მაქსიმალურად ის, ვთქვათ, უარყოფითი მხარე, რაც ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ჩრდილი, სხვა რაღაცა სარგებელით, რომელიც შეიძლება ნახოს მოსახლეობამ და რომელიც, როგორც თქვი, შეიძლება აისახოს თქვათ გაუმჯობესებაში, სხვა ინფრასტრუქტურის ან რაღაცა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებების, მეტრო სადგურების, თეატრის ან რაღაცა ისტორიული შენობების რეაბილიტაციის სახით. Და გარდა ამისა, მოსახლეობა მოითხოვს, რომ აი ეს რეგისტრირებული, ასე ვთქვათ, საბჭოები არის სამეზობლოების ნიუ-იორკში, რომ მათაც განიხილონ, და ვთქვათ, ესეთი ოფიციალური დასკვნები დადონ ხოლმე, რომელიც ძალიან ხშირი არის. ქალაქგეგმარების დეპარტამენტის საბჭო ამ დასკვნას ან ითვალისწინებს, ან არ ითვალისწინებს, კონკრეტულ შემთხვევას გააჩნია. ყოველ შემთხვევაში ეს აუცილებელი პროცედურა არის და ძალიან ხშირად ითვალისწინებენ და ძალიან ხშირად ავალებენ კერძო მენაშენეს, რომ აი ამ სამეზობლო საბჭოს დასკვნაში რაც წერია და მოსახლეობის აზრი რაც არის, ის მან უნდა გაითვალისწინოს და მხედველობაში მიიღოს თავისი პროექტის განხორციელების დროს. Ხო, რა თქმა უნდა, ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ
აქ ლაპარაკიც არ არის, ამაზე ფიქრი წარმოუდგენელია, რომ რაიმე მშენებლობა განხორციელდეს პარკის ტერიტორიაზე ან რეკრეაციულ ტერიტორიაზე. ეს მშენებლობები არის პარკიდან რამოდენიმე ქუჩის მოშორებით. უბრალოდ ისეთი სიმაღლე აქვს, რომ პარკის მნიშვნელოვან ნაწილს წვდება მათი ჩრდილი, თორე აბსოლუტურად წარმოუდგენ, აქ არის ჩრდილზე ლაპარაკი და არა იმაზე, რომ რაღაცა სიმწვანეში რაღაცა ტერიტორია გამოყო, გაყიდო, პრივატიზება მოახდინო და გაჩეხო და მერე იქ შენობა ჩაიდგას. Ну, ამაზე ფიქრიც რა თქმა უნდა წარმოუდგენელი არის. ეს არის ისეთი სახის ზიანი, რომლის გამოსწორება შეუძლებელია და ну, ამის განხილვაც კი წარმოუდგენელია, რა თქმა უნდა, ეს აზრადაც არ მოვა არავის თავში. ყოველი ესეთი პროექტი, რომელიც შემოდის ნიუ-იორკის ქალაქგეგმარების დეპარტამენტში, ყოველი ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი განიხილება იმ ჯგუფის მიერ, რომელშიც მე მონაწილეობ, ამ ჯგუფს, ამ განყოფილებას ქვია ურბანული დიზაინის განყოფილება და სწორედ ეს არის ქალაქგეგმარების დეპარტამენტში ის განყოფილება, რომელიც ძალიან დეტალურად სწავლობს ყველა პროექტს და ცდილობს შეაფასოს საზოგადოებრივი მხრიდან, ქალაქის მხრიდან და გაითვალისწინოს ქალაქის ინტერესები და მოსახლეობის საზოგადოებრივი ინტერესები. ნიუ-იორკში შეიძლება რამდენიმე წელი გავიდეს იმ დღიდან, როდესაც დაიწყება, თქვათ, მუშაობა რაღაცა პროექტზე, იმ დღემდე, ვიდრე საბოლოოდ სამშენებლო ნებართვას მიიღებ. აი ამ ერთ-ერთი პროექტის შემთხვევაში ჩავატარეთ ამ პროექტის ანალიზი და შემდეგ შეხვედრაზე დეველოპერს გადავეცი, ვთქვათ, აუხსენით ვიზუალურადაც ჩვენი შენიშვნები. ძალიან დეტალურად ხდება ქალაქის მიერ, ქალაქგეგმარების დეპარტამენტის მიერ ყოველი პროექტის შესწავლა და აუცილებელია, რომ ეს მიდგომა, და ეს მიდგომა მარტო ნიუ-იორკში არ არის, ევროპაშიც ასეა, პარიზში მაგალითად ნებისმიერ პროექტს განიხილავს ძალიან დეტალურად ქალაქგეგმარების დეპარტამენტი და ნებისმიერ პროექტზე ძალიან დეტალურ შენიშვნებს და რეკომენდაციებს იძლევა. ასეთი რამე თბილისში სამწუხაროდ დღეს მე მგონი კი არა, პრაქტიკულად არ არის. და აუცილებლად ქალაქგეგმარების სამსახურმა უფრო ძირეულად და უფრო დეტალურად უნდა შეისწავლოს ხოლმე ყოველი პროექტი და მისცეს ძალიან კაფიო რეკომენდაციები და მითითებები, რომლებიც შეიძლება დავალებაშიც კი ჩამოიწეროს ყოველ პროექტს სხვადასხვა ასპექტების გათვალისწინებით, რომელიც არის საზოგადოებრივი ინტერესი და ქალაქის ინტერესი, რომელიც შეეხება ეკოლოგიურ, ისტორიულ და იერსახის ასპექტებს.